აუცილებლად. აუ მაგის. მე დიდი ხანია მანდიღე? ეს წორა ვარ მქონდა რა ვიცი. გაგა. დიდი ხანია ეგრე? შენ რა კვირა ნახევარში? ალეზოში მაგო. შრომის გიდაგუებს რაღაცა და როგორც კომუნისტური შრომის გმირი. გნახავ მე კვირა ნახევარში ბაკუში არბიტის კასრები ეგეთ ხოლმე. тоже мне шром захал. Хуцеледис гегма 3 წელიწადში. 17 კილოიანი გასა. ბოცა, მე შენ გაჩენე. შრომა. ბოცა. ბოცა, მე შენ გაჩენე შრომას და გაჩენო კარგი დისკასები. თქვენ შრომაში მოუნდავით.